არ ვიცვლებით, ხალხ არ იცვლება ადამიანი, ის იბადება რაღაცა ერთი გეშტალტით, ერთი სტრუქტურა აქვს მას პიროვნების. კი, ცხადია, ბევრი რაღაცეებს გაივლის, გამოცდილებებს მიიღებს, მაგრამ ტემპერამენტი ხალხო არ იცვლება. ქოლერიკი რჩება ქოლერიკად, სანგვინიკი რჩება არასოდეს ქოლერიკი სანგვინიკი არ გახდება და პირიქით. ქოლერიკს ასწავლი, როგორ უნდა მოურაროს თავის ქოლერიკობას და თუ სანგვინიკს ასწავლი ცოტა როგორ უნდა გააქტიურდეს, ეგ არის აღზრდა, არის ეს, ჩვენ ვერ გადავაკეთებთ ადამიანებს, ჩვენ უბრალოდ უნდა ვუყუროთ მის პოტენციას და მინუსებიც კი რომელიც აქვს, ის შეიძლება პლუსად აქციო. ეს ვიცი გამოცდილებით რა, უნდა გჯეროდეს შენ, მშობელს უნდა ჯეროდეს, რომ ეს მინუსები გარდა ბავშვს პლუსებია. ჯერ ვწერთ ძლიერი მხარე რა აქვს და რა შეუვლია და მერე ვწერთ რა არ შეუვლია, აბა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დავეყრდნოთ იმას, რაც შეგვიძლია.